ბატონო ბიძინა, მე მინდა შევეხო ასევე ხვედელიძის საკითხს. მიუხედავად იმისა, რომ აქ რამოდენიმე შეკითხვა დაისვა მის გათავისუფლებასთან დაკავშირებით და თქვენ აღნიშნეთ კიდევაც, რომ ამისთვის ბატონი ღარიბაშვილი ერთ-ერთი შესანიშნავი მინისტრია და არა მხოლოდ ამის გამო. და ასევე მინდა კითხოთ ფარისაშვილთან დაკავშირებით, რომელიც ამ ვიდეოს გამოჩენისთანავე საუბრობდა სამ ადამიანის გვარზე. ეს იყო ნაცვლიშვილ, ხვედელიძე და ხუხაშვილის გვარზე იყო საუბარი. ყველამ ძალიან კარგად ვიცით. თქვენ აღნიშნეთ საუბრის დასაწყისში, რომ ხვედელიძე შეეწირა სწორედ ამ შანტას, რომელიც გრძელდება მთელი ამ რამდენიმე კვირის განმავლობაში. დღემდე შანტაჟი დავარქვი, იმიტომ რომ ფაქტები ჯერ არ აქვს წარმოგიდგენთ. კი ბატონო, თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. შეიძლება თუ არა, რომ გამოიკვეთოს გამოძიების პროცესში ნაცვლიშვილ ხუხაშვილის გვარი და იგივე წარმატებით მოხდეს და იგივე წარმატებულად დასრულდეს, ანუ ბრწყალებში ვიტყვი, ხვედელიძის ბედის გამზიარებლობის ქვეშ აღმოჩნდნენ ორივე გვარი, ანუ თუ არის ამის შესაძლებლობა. თუ გამორიცხავთ ამას. მოგახსენებთ. აი ნახეთ, მე რამდენი შეკითხვა დაისვა ფარისაშვილისა და ეს სამელოდეს მე და აქცენტ პასუხს. ჯერჯერობით კიდევ ვიმეორებ, არც ერთი ფაქტი მათ არ წარმოუდგენიათ. და რამხელ აჟიოტაჟი გაქვთ ჟურნალისტებს ამაზე. რას ვიზამთ? ჩემი ვალია გიპასუხოთ და მე გიპასუხოთ მოთმინებით, თუმცა ვისურვებდი, რომ უფრო მეტი ფილტრი იყოს საზოგადოება და ესეთ ვთქვათ არაფერზე დამყარებულ მასალებზე ამხელ აჟიოტაჟი საზოგადოებაში არ მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ ესეთები ვართ, ესაა ჩვენი საზოგადოება დღეს, ჩვენ თქვენ საზოგადოების ნაცვლად წარმოადგენთ, მე მოთმინებით, მესამე თუ მეოთხეთ პასუხობთ ეს ამ შეკითხვას. ცოტა სხვა კუთხით მინდა რომ დაგისვა. კი ბატონო, კი. და კონკრეტულად თუ პასუხი არ მოგეწონებათ, მე დავასრულებ. შეგიძლიათ ჩამეკითხოთ. კი ბატონო. გელა ხვედელიძე დაისაჯა შანტაჟის სიტუაცია, რომელიც მე ვიხმარე. დღესდღეობით მაქვს საფუძველი. თუ მომავალში ისინი წარმოადგენენ ობიექტურ საფუძველს, მე მოხსნი ამ შეკითხვას, მაგრამ ეს არის